დიდი მადლობა მარიამ. მარიამ ცარელაშვილი საუბრობდა რუსთაველის კინოთეატრიდან მოამბის პირდაპირ ეთერში. ქართული შემოქმედები ვენეციის 54 საერთაშორისო გამოფენაზე ქართულ პავილიონში დღეს საქართველოს პრეზიდენტი მივიდა მიხელ სააკაშვილმა თამარ კვესიტაძის წარდგენილი 4 ნამუშევარი შეაფასა. პრეზიდენტის თქმით კვესიტაძე გენიოსია, რომელმაც საქართველოს სახელი მთელ მსოფლიოში გაუთქვა. ამის შემდეგ კი საქართველოს პირველმა ლედიმ ვენეციის ბიენალეზე გამოფენილი ქართველი ხელოვანის ანდრო ვეკუას ექსპოზიცია დაათვალიერეს. დღეს პრეზიდენტს ვენეციაში ბიენალეს ერთ-ერთმა უცხოელმა სტუმარმა ქართულ ენაზე ბესიკის ლექსით წაუკითხა. ყველაერისთვის საერთოდ კივილი, ემოცია და გულისცემა, სხვადასხვა განზომილებაში მოძრავი ერთი სახე ადამიანების ერთიანობის სიმბოლოა. მოძრავი ქანდაკება ვენეციის 54 საერთაშორისო გამოფენაზე თამარ კვესიტაძემ სამ სხვა ნამუშევართან ერთად გამოიტანა. ეს ფერო ავტორის საყვარელი ნამუშევარია, რომელშიც, როგორც თავად ამბობს, ყველაზე დიდი ენერგია და ემოცია ჩადო. ის დედამიწას განასახიერებს. ეს არის ყველაზე უხეშად, რა ვთქვათ, დედამიწის მოდელი და ეს სუნთქვის და გულისცემის გამოხატულება. ეხლა დანარჩენი მაყურებელზე ზუსტად როგორ გაიგებს ამას, ზოგი როგორ ჯოჯოხეთს ისე იგებს, ზოგი როგორ გითხრათ, ზედმეტი მაცხოვრებელს ხედავს და რაღაც ნაწილები თავისუფალია, მაგრამ ეს არის გულისცემა, რაღაც ციკლი, რომელიც სულ არის დედამიწაზე. უკვე გადაწყდა, რომ თამარ კვესიტაძის მიერ ამ ბიენალეზე გამოტანილი ერთ-ერთი ნამუშევარი საქართველოს პარლამენტის შენობაში დაიდგმება. ეს გადაწყვეტილება მიხელ სააკაშვილმა მიიღო, რომელიც ვენეციაში ქართული პავილიონის გახსნას ესწრებოდა. კიდევ ერთი 9 მეტრის სიმაღლის კონსტრუქცია ბათუმში იუსტიციის სახლის წინ განთავსდება. თუ რაღაცას ქმნის თანამედროვე ეპოქა და ნამდვილად იქნება ბევრი რაღაცა ბოძლებში, ერთ-ერთი ყველაზე წმინვალე წარმომადგენელი ქართული ხელოვნების, ქართული სულის, ქართული ნიჭიერების ეს არის თამარ კვესიტაძე. და თუ კი შეიძლება თქვას ვიღაცას ცხოვრებაში, რომ არის გენიოსი, ალბათ კვესიტაძე არის გენიოსი. ის რასაც თამრიკო ქვის, რაც ბათუმში დადგა შარშაგალიდან იმოსახით, რომელიც გახდა მართლა სიმბოლო ამ ქალაქის. ახლა აგვისტოში ხვდით მეორე მის დიდ ძალიან საინტერესო ნამუშევარს ბათუმში. ძალიან საინტერესო ნამუშევარი იდგმება ქუთაისში, პარლამენტის შენობის წინ. მე ვფიქრობ, ეს სუნთქავი ქანდაკება ჩვენ უნდა დავდგოთ პარლამენტის შენობის შიგნით, პარლამენტარების დასანახავად, ახალი პარლამენტ შენობის შიგნით, რათა თუ კარგად მოუსმენ, ეს ხალხი რაღაცას ლაპარაკობს და პარლამენტარებს მუდმივად უნდა ესმოდეს ხალხის ჩურჩულიც კი. და ეს იყოს სიმბოლო ახალი პარლამენტის შიდა ინტერიერის, ასევე რომ ყველამ გაიგოს მუდმივად პარლამენტმა არასდროს არ დაკარგოს უნარი, რომ გაიგოს ხალხის ხმა. და თავმა არასდროს არ დაკარგოს უნარი გაიგოს ხალხის ხმა. საქართველოს ვენეციის ბიენალეში უკვე მესამედ მონაწილეობს თამარ კვესიტაძე, კი საკუთარ ქვეყანას მსოფლიოს ერთ-ერთ ყველაზე პრესტიჟულ გამოფენაზე მეორედ წარადგენს. აქ არის უბრალოდ ვირტუოზული ნაშრომები მისი, არამხოლოდ კონცეპტუალურად, არამხოლოდ შინაარსობრივად, არამედ ტექნიკურადაც უმაღლესი პილოტაჟია ნაჩვენები ოსტატობის. ყოფნა აქ, როგორც დამოუკიდებელი სახელმწიფოს ხელოვნების შენობა, ამ ბოლო 6 წლის განმავლობაში მესამეც არის კიდევ მეორე, უკვე ნიშნავს მსოფლიო ხელოვნების სამყაროში ძალიან სერიოზულ ჩართვას. არაჩვეულებრივი ნამუშევრებია. ეს ქალბატონი მთელ მსოფლიოს დაიპყრობს. თამარ კვესიტაძე ვენეციის ბიენალეზე ერთადერთი ქართველი არ იყო. ექსპოზიცია სახელწოდებით სოხუმი დაცემამდე შვეიცარიის სახელით ანდრო ვეკუამ წარადგინა. ის ეროვნულ გამათავისუფლებელი მოძრაობის გმირის ვოვა ვეკუაშვილია, რომელიც 1989 წლის 15 ივლისს აფხაზ სეპარატისტებთან პირველი შეტაკებისას დაიღუპა. დააკვირდით, რომ საბჭოთა დროს პრაქტიკულად არ შემოგვჭა კარგი სიმღერა სოხუმზე, აფხაზეთზე. თითქმის არ იწერებოდა ლიტერატურული ნაწარმოები აფხაზეთში, მაგრამ საბჭოთა კავშირის დროს აკრძალული იყო ლიმიტები დაშვებული. შეიძლება ქართველ წერლებს, კომპოზიტორებს ეწერათ თბილისზე ძირითადად, ცოტა ქუთაისზე, ცოტა ბათუმზე და ვინაიდან პოლიტბიურო ყოველთვის ჩაფრენილი იყო სოხუმს და ნამდვილად არაპირებდა მის საქართველოს დათმობას, საქართველოზე ხელოვნებაც კი არ იქნებოდა საქართველოში აფხაზეთში. სპეციალური გაკეთებულ ქუთუმზე, რა თქმა უნდა, მთელი აფხაზეთის კულტურა, რომ ნახო, ეს არის თავიდან ბოლომდე ქართული კულტურა უძველესი დროიდან. და ის, რომ ანდრო ვეკუამ გააკეთეს, მართლა ძალიან ნიშანდობლივია, იმიტომ რომ ვერ შეძლებს ჩვენი ქვეყნის დამპყრობელი ხალხის მენტალიტეტი ამუშავოს აფხაზეთში, ვერანაირ გარემოებაში. და ეს არის მისთვის ყველაზე მტკივნეული, იმიტომ არის, რომ ყველა მცდელობა აქეთ მიმართული.
და ვერ შეძლებს ეს შენარჩუნებას დაპყრობილის, იმიტომ რომ რაც მას ერ ეკუთვნის, მას არ შერჩება და ეს რა თქმა უნდა ეკუთვნის საქართველოს, რა თქმა უნდა ეკუთვნის მრავალ ეთნიკურ ქართულ საქართველოს ხალხს. ვენეციის ბიენალეზე მთელი მსოფლიოდან შეკრებილ ხელოვნების მოყვარულებს შორის საქართველოსა და ქართული პოეზიის თაყვანისმცემლებიც აღმოჩნდნენ. ერთ-ერთმა უცხოელმა სტუმარმა, რომელსაც მიხეილ სააკაშვილი გაესაუბრა, ქართულ ენაზე ბესიკის ლექსიც წაიკითხა. ტანო ტატანო გულცამთანო უცხოდ მარებო ზილფა კლავებო მომიგონე მზისა დარებო თვალთა ნარგისი დამდაგისი მეხმედან მხცველა ჰესა პროლეფსა უტოლეფსა შესამქობა დამამზარებო ორნი ტოლნი სწორნი. დიდი მადლობა. Thank you so much. You are amazing. საქართველოს პრეზიდენტი იტალიაში ვიზიტს ასრულებს. ვენეციის ბიენალე კი გრძელდება გამოფენის მეორე ნაწილში. ქართველი რეჟისორის მიხეილ კობახიძის ფილმიც იქნება წარმოდგენილი.